მოებზა დეწვიმისთვის ჩვენ განვაგრძოთ ეთერი გუშინ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში წიგნის სახელწოდებით ანტიკური სამყაროს ხიბლი პრეზენტაცია გამართა. ღონისძიება აკადემიკოს რისმა გორდეზიანის დაბადების დღეს მიეძღვნა. ნაშრომი მეცნიერის ცხოვრების სხვადასხვა ეპიზოდს მოიცავს. საღამოს მეორე ნაწილი კი გაზეთ თბილისის უნივერსიტეტის 95 წლის იუბილეს დაეთმო. ასევე გამართა მის ისტორიასთან დაკავშირებული ფილმების ჩვენება. Baton Rismagis დაბადების დღე არის და თან დაემთხვა კრებულის გამოცემა მის ცხოვრების შესახებ, მისი მოღვაწეობის, სამეცნიერო ინტერესების, მისი სამოქალაქო პოზიციის. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, გილოცავთ ყველას. Baton Risma Gordezianis მოღვაწეობა ცნობილია. Ეს არის უდიდესი მეცნიერი, დიდი მოღვაწე. Წინა პირველ ყოვლისა მიულოცო დედა უნივერსიტეტს. Gazetiz 95 წლის თავი უნივერსიტეტი 104 წლის შესრულდა და აგერ ფეხდაფეხ მიყვება ისტორიის მანძილზე გაზეთი ეს ჩვენი მაცოცხლებელი ძალა